გამარჯობა მეგობრებო, დღეს ძალიან მაგარი ბიჭებთან ერთად გიბრუნდებით მაგარი ჩელენჯები და მოდი ეგრევე პირდაპირ დავიწყებ და ქსესო! ჩემი ნაკრების წევრი ძმა. YouTube ლიგის ნაკრები! კორკოტა, ჩემი ძმა. კორკოტა რეალში. კორკოტა მაგარი კაცია, კორკოტა მაგარი კაცია. ხომ ხარ საფეხბურთო ხასიათი? კი, სათვალეებზე ხომ ეტყობა. დილიდან. კარგია, კარგია. ანუ ეხა იცი რა იქნება? ოთხი ჩელენჯი იქნება სულ, ყველა ვართ ცალ-ცალკე და ვინც მოიგებს მეტ ჩელენჯს, მოიგებს. დღეს ვანდერა არ იქნება და ვერც გაიხდის და დღეს ბექა იქნება ჩვენი ბექას ამოდის მატები, ბექას! YouTube ლიგის ლომი მეკარე. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო. სესოს არხიც აღწერაში იქნება, კორკოტას არხიც აღწერაში იქნება. მოდი ქროზმარით დავიწყოთ განსხვავებული ძმებო რა, უკვე მე მზად ვარ რა, აი ნახეთ. ძმებო, შეგახსენებთ ეხლა პირველი ჩელენჯი რა იქნება. ქროზმარი ოღონდ ძალიან შეცვლილი. ჩვენით ვიგდებ და ჰაერში უნდა გავიტანოთ. უთი ეხლა მაინც ნაკრებში ვართ და მოხდები რა კორკოტ, მაინც ნაკრებში ჩვენ ეროვნულ ნაკრებში ვართ, ოღონდ გვექნება და მოდი დავიწყოთ. დავაი, პირველი დავიწყეთ. დავაი, დავაი. აი ესე, აი. ო, მე კენწვა რო არ გამომდის. აა, ეგრე? აბა რა, ეს უკვე იცვლებოდა, ხო? დავაი, let's go, let's go. უყურე. მე რო კენწვა არ გამომდის ჩატ, რა გავაკეთე? ოკეი, ოკეი, კაია, კაია, ნაკრებში მაგარი მოიცა, გაჩ. აჰა, ოპა. მე ბოლო ვარ, მე ბოლო. წავაგე ეს ჩელენჯი ვითომ? მე წავაგებ შენ. მე ვაში თვალებში ვერ ორი გავიტანე, მე კმაყოფილი არ ვარ. ერთი. გოლი უნდა გაიტანო ჰაერში, არ უნდა. აა, გოლი? კორკოტა ძალიან უხდება სათვალეები და გეხვეწებით კომენტარებში რო დაუ. ოპა! ერთი, ორი. ოპა! სად არ არის ზურაბიზია? ოპა! აა, ერთი გაიტანე. ოპა, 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 ოპა. დავაი, ტენე. ოპა! სადაც გოლ! სესოს ორი უნდა გაიტანო რომ ნიჩია გახადო და სამით იგებ რა. კაი. ეს მოიგე. აი ესე ეს მარტივად. ძალიან მარტივია და. ნახე რა მაგარი. მე მარტივი გამოწვევები არ მიყვარს. აი ხა გაგანყავ. კაი. აი! ო, ეს საჩახვედი არის. გამქრა, გამისვია. სამი გაი, კაი, წავაგეთ პირველი ჩვენი. დაიცა, მე ოთხიც მინდა, კო. არა. ვერ გავიდა. ერთი ქულა აქვს სესუსას 0-0 მე და და კორკოტას არ გვაქვს ჯერ და მოდი ბექა ეხა დავჭირდები რა ძმაო რა. მეგობრებო, შემდეგი ჩელენჯი იქნება თვითონ მოთამაშე დაარტყავს ოთხ ჯერ და ვინც უფრო მეტს შეაგდებს, ის მოიგებს რა ძალიან მარტივი ჩელენჯი. აი ამას აღარ ვცდებ. აუ, ხიდეს, აუ! აუ, ვერ ავტევი რა. საუ, ბექა, ჰა ხიდეს! აუ ძმა. შედი ბარემ. არა, აი ჩემ პასებს რამხელა მნიშვნელობა აქვს ასე, ხო? აა! ორი გაიტანე. ორი გავიტანე ოთხიდან. ძმები იმენა ეჯიბრებიან ერთმანეთს. საღო! დავაი ბექა. ვა! ცოტა ბექა ეს უნდა აიღო. ბრავო ბექა. ბექა უეჭველი. საღო. ეხლა რამდენი უნდა გავიტანო რომ მოუგო ამათ? მოდი, სამი. სამი? სათვალეების ბრალია, მე ეგრე ვფიქრობ, კორკოტ. ბექა ეს უნდა აიღო უეჭველი. აა! აუ ეხლა სახით რო დაცემოდი. კორკოტ! ოპა! ამას უნდა მაგას მოხდა. ბექა ეს ესე ავიღე რა. ო, ჩაჯდა, ჩაჯდა. მეგობრებო, მორჩა ფრედ, მე და ქსენსოს შორის ორი ქსენსომ გაიტანა, ორი მე გავიტანე და გავამეორებთ ოთხ-ოთხს დავარტყავთ ისევ. მოდი კორკოტ. ოპა! ბექა. ორიდან ორი. ეს ახალი ერაა, ბეიბი. სამიდან სამი და ეს ახალი ერაა. სი! დავაი, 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 ბექა ეხა. დავაი. დავაი, ბექა. მომწონს! მიდი, მიდი, არ დაეცე, სამო. არ გინდა, არა, სამო, არ დაეცე, სამო. არ გინდა, ძალიან იზი. მეგობრებო, მე და სამოს გვაქვს ერთ-ერთი ქულა კორკოტას 0. დარჩა ორი ჩელენჯი. აი, ეხლა ვის გჯერათ ჩემი ძმო? სათვალე მოიხსნა და სო მატრიცა. ოპა! მესამე ჩელენჯი იქნება ზურგიდან გადმოგდება და დაარტყმა. უკრინან გადმოვაგდებ და დაარტყავს ზურგს უკრინან რა მოსატანია ძმაო ამ ვიდეოში. დავიწყო, მზად ხარ? ვაიმე! ესე უნდა ვქნათ, ხო? ხო, ეს პირველი. ავხსენი? ხო, უნდა გვეჩვენებინა ჯერ. კაი, კაი. შენ რაღაც ძალიან მანიპულირებ ძმა. მიდი მართლა. ვაიმე! ეგ ერთი. ძმა არ ნახე რა კარგია. აუ, კაი რა ბექა ეს უნდა აიღო. ბექა რა ხდება ძმა? გაუქანავ. ბოლო, თუ სამია. სესუსამ გაიტანა სამიდან ერთი და ვნახოთ თუ მე რას ვიზამ ეხლა, ჩემი ხო გჯერათ? თუ რას ვიზამ. აჰა. ვა რა ბექა! აი ეს არ გაიტანო რა. ეს არ გაიტანო შენ იყო. ვაიმე! ვაიმე! ორივე უნდა გაიტანო. აბა რა ბიჭო! ეს აიღე ბექა თორე ვაიმე გადავრჩით. ახლიდან დავიწყებ რა. მიდი. ეგეთებს აგიგდებ ყველაფერს ვიცაო. ბექა გამომხიზდი ბექა! საღო ბექა. ხარ ბექა. ბექა. ვა. ესე აგდე! რა გავაკ მაგას? მიდი ძმაო, აჰა, შენაშენდი და. მოდი, მესამე ბოლო. მიდი. აუ მაინც ვაიმე, კაი არა, მაგარი. და რომ კაი გამოვიდეს. აღარ უნდა გაიტანო, თორე წავედით. დავაი კორკოტა. სამო ჯიგარი ხარ. არა! ვა! კორკოტა რეალში გამისპამეთ ბიჭო. პენლები და გადაწყვეტა. პენლები, ოღონდ დაწოლილი პენლები. ზიხარ და ისე ატყავ რა. დავაი, იქ დაწოლილი პენლები თვითონ მოთამაშე დაარტყავს ორჯერ. მოდი მე დავუწყებ. გამოუყლევდი მეგობრებო. ე, საღო? ბოლო გაგაქვს, ის ვერ გაგაქვს. ესე უნდა დამერტყა პროსტა წენა. დაწოლილი პენლები. ბექა! ოპა! კორკოტა გვემშვიდობება, მაგარი კაცია კორკოტა, მაგარი სათვალე ბრალია. ადე შეჩემ. დავაი რა. მოგითხარ. ბექა ესეც აიღე და გაღიარე ბექა. და ვინ მოიგო? ბა ბა ბა. აუ მეგობრებო, ისეთ ბედნიერს ხედავდი. ისიამოვნეთ. დავამარცხე ბიჭები და მეგობრებო, ვანდერა თუ იხდის 2000 გამომწერზე, 2000 ლაიქზე ბექა იცმევს და საგიჟეთია ძმა. მადლობა ბიჭო. არა, ბექამ დღეს მართლა ძალიან ჩემი ძმა ხარ კორკოტ. მიყვარხარ შენ ჩემა ხო იცი რომ მიყვარხარ. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი ბიჭების არხი აღწერაში იქნება და დროებით.